ეხა გავიღვიძე ხოხნა და იმდენი რაღაც მესიჯი დამხვდა. მოკლედ, კრისტი ლაბაძე. უნდა გიპასუხო. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მთხოვს, რომ გიპასუხო და გადავწყვიტე გიპასუხო ყველა კითხვაზე და ყველაფერზე. ხოხნა მე არ ვარ სკანდალისტი და რა გავაკეთო. მე მომწონს ხარ ძალიან. ძალიან მომწონს შენი ჟანრი, ძალიან მომწონს რომ ესე ყველას გვაკრიტიკებ და გადაგვივლი ვიცი რომ შენ მე არ მოგწონვარ. ამაში ცუდს ვერაფერს ვერ ვხედავ. შეიძლება რაღაცა პიროვნულად არ მოგწონვარ ან არ ვიცი, მეც არ მომწონს ზოგჯერ ჩემი თავი. სულ რაღაცებს რო წერ ხოლმე, სულ ყველა მეუბნება, ნუ არ უპასუხო, არ უპასუხო და ვიფიქრე, რატო არ უნდა ვუპასუხო, ხო არ ვემტერები, ხო არ ვჩხუბობთ და რატო არ უნდა ვუპასუხო. ამიტომ მოდი გიპასუხებ ყველაფერზე. პირველი იყო მე მგონი თამოს ვიდეოსთან დაკავშირებით. პირველ რიგში გეტყვი, რომ თამოს ვიცნობ დღიდან გამოჩენისა, ძალიან ვმეგობრობ, ძალიან მომწონს ეგ გოგო. ის ვიდეო, რა თქმა უნდა, იყო დაგეგმილი, მაშინ ჩვენ გვქონდა აღებული ამერიკული ვარიანტი იყო მაგისი, სადაც ეგრე იწყებდნენ. ეს თამოსთან შეთანხმებით იყო, რა თქმა უნდა, თამოს არ სწყენია, ახლა ძალიან კაი გოგოა და ეგეთ რაღაცები არ სწყენს. ასევე იმ გადაღებაზე რაღაცები იყო, რაც თამოს ძალიან არ უნდოდა რომ გამოჩენილიყო ეთერში და მე ამოვჭერი თავისთავად. მაგის მერე მეც ყოფილვარ მასთან, ისიც ყოფილა ჩემთან კაცო, მერე მაგის მერე კიდევ ერთხელ ურსულაც იყო და ვწერდით ერთმანეთს როგორ რანაირად. ძალიან გულშემატკივრობ და ტყუილად გონიათ, რომ რაღაცა ჩორტის ჩაგდება შეიძლება. მე ვგულშემატკივრობ მაგ გოგოს, ძალიან მელამაზება. ცუდს ვერაფერს ვერ ვიტყვი. ვიცნობ, ხო გეუბნებით, პირველი დღიდან გამოჩენის და რაც შეეხება კოსმეტიკას, მე ჩემ საქმეს ვაკეთებ. მართლა ძალიან ბევრს ვშრომობ, ძალიან ვცდილობ, რომ კარგი რაღაცები გავაკეთო. არავის არ ვუდგები ჯიბრში, მე ჩემსას ვაკეთებ. როდესაც რაღაცა კრიტიკა არის, მაგაზე კარგი ჩემთვის არაფერი არ არის, იმიტომ რომ მე ვისმენ ამ კრიტიკას და დამიჯერეთ მერე ვსწავლობ ამაზე. პირველი ვიყავი საქართველოში, ვინც ეს დაიწყო. პირველი ვიყავი, ვინც დაიწყო, რომ აბა მოდით აკრედიტაცია, აბა მოდით საზღვარგარეთ წავიდეთ. ძალიან ვშრომობ, ძალიან ვშრომობ. რამდენი ჩხუბი მაქვს გავლილი ჩემ ქმართან, რომ ნუ ხარჯავ ფულს ამ აკრედიტაციაზე, საქართველოში არ არის საჭირო და მე აი მაინც გამაქვს, რომ რაღაცა კარგი და ხარისხიანი გავაკეთო. და როდესაც ეს სულ წარა, მაგრამ მიწერა, რომ რაღაცა ნაგავია, ნუ მე მწყინს. იმიტომ რომ ძალიან ბევრს ვშრომობ. ძალიან ბევრს ვწვალობ და ვარ ერთადერთი საქართველოში, ვისაც აქვს ლიცენზია საერთოდ. საქართველოში რაღაცები რო არ ვლაპარაკობ თამოზე და არ ააგოროთ ეხა რა ეგ ჭორი, იმიტომ არ ვეხები სხვას არავის, მე ჩემსას ვაკეთებ, გესმით? აი ყველანაირი ლიცენზია მაქვს აღებული. საქართველოში რაღაცას რო აწერია უგლუტენე, ბეჭდავ და აწერ და მე ამას რო ვაწერ, მე ამის იმხელა ლიცენზიებს ვიღებ და იმდენ ფულს ვხარჯავ ამაზე, რომ ეს ყველაფერი მივიღო. იმდენი შრომა მაქვს ამაში ჩადებული და რატომ ლანძღავ ვერ ხვდები, ანუ რამე დაგიშავე კონკრეტულად, მე შენ გულშემატკივრობ, მე ძალიან მომწონხარ და ვიცი რა ძნელია ემიგრაციაში ყოფნა და მელამაზები და საერთოდ მინდა რომ კარგად იყო შენც და სულ ყველა. არ არსებობს რომ ვიღაცაზე ოდესმე გაიგოთ რომ მე რაღაცა ცუდი ვთქვა. მაგ ვიდეოზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს იყო შეთანხმებით, ეს იყო ფორმატი და არაფერი არ სწყენია ადამიანს. მაგის მერე თვითონაც გააკეთა ზუსტად იგივე გადაცემა. და მომიწვია მე და მკითხა და ანუ არაფერი არ ყოფილა, რატო ატრიალებ, რატო გამოგყავართ ვიღაცა ბოროტი. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე არ ვლაპარაკობ სხვისაზე, თორე იმდენს ვიტყოდი, რომ გაგიკვირდებათ. მე ჩემსას ვაკეთებ. ჩემი თუ არ ვარგა მომწერეთ და მითხარით რა არ ვარგა და გამოვასწორებ, ხო ხედავ შრომობ. ხო ხედავ რომ აი ამერიკაში გადაცემაში იყენებენ ჩემს კოსმეტიკას და მიხარია, ეს კვირა მიხარია რაღაცა და რატომ უნდა თქვა ჩემზე ცუდი, ნუ არ ვიცი. მოკლედ, კრისტი საყვარელო, მე გისურვებ წარმატებებს, მე მინდა რომ შენ იყო ძალიან წარმატებული, მინდა იყო ძალიან ბედნიერი, შემხვდა შენი ნიუსი რომ ხარ ბედნიერი და ძალიან გამიხარდა, ყველა ჯინაზე იყავი ბედნიერი. დღეს უტრუსიკოთ ვარო და იყავი ყველაფერში, რაც გინდა ის უნდა იყო მართალი, უნდა იყო ის რაც ხარ, თუ არ მოგწონვარ, გააგრძელე, შებერე, რაც გინდა ის ქენი, მაგარი გოგო ხარ, ჩემგან გულშემატკივრობა შენც და სულ ყველას. ვერასდროს ვერ გაიგებთ ჩემგან, რომ მე ვიღაცას არ ვგულშემატკივრობ. ყველას წარმატებები, რომ იცოდეთ, სიყვარულით, ნუკი..